used to think that my life was a tragedy. But now I realize it's a comedy. If you just smile. მოგესალმებით მეგობრებო, რამოდენიმე დღის წინ გამოქვეყნდა ჯოკერის ფილმის პირველი ოფიციალური თრეილერი. დიდი ხანია უკვე რაც ვიდეო DC სამყაროზე არ გაგვიკეთებია, ასე რომ მოდი დღეს განვიხილოთ რა ვნახეთ ფილმის პირველ თრეილერში. დავიწყეთ. მოკლედ, თავიდან გეტყვით რომ თრეილერი ნამდვილად ძალიან მომეწონა, ეტყობა რომ გემოვნებიანი ხალხი მუშაობს მასზე. ალბათ ის უკვე გეცოდინებათ რომ მოცემულ ფილმში შეშლილი კლოუნის როლს უმაღლესი დონის მსახიობი ხუაკინ ფენიქსი მოირგებს. პირველივე კადრებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის აბსოლუტურად განსხვავებული იქნება მისი წინა მორბედისგან. გულისხმობთ თითქოსა რაზმის ჯოკერს, ჯარედ ლეტოს, რომელიც ალბათ უფრო განგსტერი იყო ვიდრე ფსიქოპატი. ფენიქსის ჯოკერის ფილმი აქცენტს გააკეთებს მეტად ტრაგედიაზე. თავად რეჟისორის თქმით, ფილმი იქნება ძალიან ბნელი და ამავდროულად პოლიტიკური. კარგი, რაც შეეხება თავად პერსონაჟს, ჯოკერის პერსონაჟს ჰქვია არტურ ფლეიკი. თრეილერში შემოკლებული გზა ვიხილეთ თუ როგორ გახდა არტური ფსიქოპატი ჯოკერი. ნახეთ კადრები მის ტრაგედიამდე და ტრაგედიის შემდეგ, როგორ შეიცვალა ბედნიერი ცხოვრება უბედურებით. თრეილერში ვლინდება არტურის ფსიქიკური აშლილობა, ის ზრუნავს და უვლის დედას, რომელსაც დიდი ალბათობით იგივე დაავადება აქვს. თავიდან ვხედავთ გოთემის ქალაქს. ფილმის მოვლენები სავარაუდოდ სადღაც 70-იან წლებში განვითარდება. ვხედავთ რომ არტური ესაუბრება სოციალურ მუშაკს, რომელიც ეკითხება, დაეხმარება თუ არა მას სხვასთან საუბარი. ამ ქალს რაც შეეხება მის სამკერდელ ნიშანზე ვხედავთ მის სახელს. ეს არის დებორა კეინი. დებორა კეინი არის ერთ-ერთი პერსონაჟი ბეტმენის ნოველიდან. დებორა ნოველაში სოცმუშაკია, თუმცა იგი ბრიუსის ინფორმატორადაც მუშაობს. ანუ ეხმარება სხვადასხვა კრიმინალების პონვაში და დაკავებაში. შესაძლოა ფილმში მას იგივე დანიშნულება ჰქონდეს, ან ეს პერსონაჟი უბრალოდ ისტერეგის მიზნით იყოს ჩასმული. მომდევნო კადრებში ვხედავთ განადგურებულ და სევდიან არტურს, რომელიც ნელა მიაბიჯებს გოთემის ქუჩებში. ამ კადრში კი მიუყვება უზარმაზარ კიბეს. ნახეთ სცენას, სადაც ის ზრუნავს დედამისზე და საკმაოდ ბედნიერია. მე მგონი ეს ერთადერთი კადრია, სადაც მას ბუნებრივად გაღიმებულს და ბედნიერს ვხედავთ. ამის პარალელურად კი გვესმის მისივე ხმა, რომელიც ამბობს: და ჩემი ყოველთვის მეუბნებოდა რომ გამეღიმა და ბედნიერის სახით მეცხოვრა. ის ფიქრობდა რომ ჩემი დანიშნულება სამყაროსთვის ბედნიერების და სიხარულის მოტანა იყო. ხედავთ მის ჩანაწერს, რომელიც დასათაურებულია სიტყვით ჯოუქს, ანუ ხუმრობები. წარწერებს რაც შეეხება საკმაოდ პესიმისტურია, ვეცნობით არტურის აზრებს საზოგადოებაზე, რომ ბრბო შენგან ყოველთვის ისეთ საქციელს მოელის, რომელიც შენ არ გახასიათებს. რაც შეეხება მომდევნო კადრს, ვხედავთ კლოუნს ბანერით ხელში. ამ დროს როგორც ჩანს არტური დედამისის სიტყვებს უჯერებს და საზოგადოების წინაშე სავარაუდოდ მის როლს ასრულებს. მომდევნო კადრში უკვე როდესაც არტურს ქუჩაში პირველად უსწორდებიან, აქედან უკვე თრეილერში შემოდის ბნელი კადრები. ხედავთ მისი ტანის ტრანსფორმაციას, რომელიც დიდი ალბათობით ვიზუალური გარდასახვაა არტურ ფლეიკის ჯოკერის პერსონაჟად. შემდეგ სცენაში უკვე ვხედავთ სოფი დუმონდის პერსონაჟს. სოფი შეიძლება იყოს მისი შეყვარებული, ან უბრალოდ მეგობარი. ამის შემდეგ უკვე გამოჩნდა არქემის შტატის საავადმყოფო. თრეილერში არ გამოჩნდა არქემის თავშესაფარი, ამჯერად ვნახეთ უბრალოდ საავადმყოფო. ფილმში ბრიუს ვეინი იქნება ბავშვი, რომელიც ვნახეთ კიდევაც თრეილერში. საავადმყოფოს ლივში კი პატარა მინიშნებებს ხედავთ. კედელზე ჩანს მწვანედ დაწერილი ასოები და კითხვის ნიშანი, რომელიც შეიძლება მინიშნება იყოს რიდლერზე, ანუ გამოცანაზე. სავარაუდოდ ამ სცენაში არტურმა დედას მიაკითხა საავადმყოფოში, როგორც გითხარით, დიდი ალბათობით დედამისის ფსიქიკურად აშლილობის მსხვერპლი იქნება. არტურმა მას მიაკითხა საავადმყოფოში და მოცემულ კადრში, როგორც ჩანს, მან ექიმისგან არასასიამოვნო ამბავი შეიტყო. შესაძლოა აქ უკვე გარდაიცვალა დედამისი, რადგან არტურის ჯოკერად გარდაქმნა სერიოზული მიზეზი უნდა ჰქონდეს. ამიტომაც მე მგონია რომ აქ დედამისის გარდაცვალების შესახებ შეიტყო. მომდევნო კადრში უკვე ვხედავთ პირველ ისტერიულ სიცილს ხუაკინ ფენიქსისგან, რაც საკმაოდ შემზარავად და ნამდვილად პერსონაჟის შესაფერისად გამოიყურება. მომდევნო სცენებში უკვე საკუთარ თავთან ბრძოლაა. არტური ნელ-ნელა გაგიჟებისკენ იხრება. ამას ადასტურებს მატარებლის სცენა, სადაც კვლავ ხვდებით ძალიან რეალურ და დახვეწილ სიცილს, რომელიც რა თქმა უნდა იდეალურია ამ პერსონაჟისთვის. ფლეიკი ამ სცენაში ძალადობის მსხვერპლი ხდება. ამ კადრში კი უკვე სავარაუდოდ მიიღეს სრულიად ჩამოყალიბებული და გარდაქმნილი ჯოკერის პერსონაჟი, რომელიც მზად არის საზოგადოებას სრულიად შეცვლილი და გაგიჟებული ფსიქიკით არ უდგეს. ხედავთ სცენას, სადაც არტურს იარაღი უჭირავს ხელში, ან უკვე ჩაიდინა დანაშაული, ან აპირებს. ამის ფონზე კი გვესმის თომას ვეინის საუბარი ტელევიზორიდან, რომელიც უკვე ალაპარაკდა ნიღაბს ამამფარებულ კრიმინალზე.
დიახ, თომას ვეინი, ანუ ბრიუს ვეინის მამა გამოჩნდება ფილმში და დიდი ალბათობით მას ერთ-ერთი მთავარი ანტაგონისტის როლი ექნება. ხედავთ არეულობას მეტროში. აქ იკვეთება ერთი პოლიციელი, რომელიც ჯერჯერობით არ ვიცით ვინ არის, თუმცა ჩემი აზრით ის უნდა იყოს ჯეიმს გორდონი, უმნიშვნელოვანესი პიროვნება გოთემის ქალაქში. მომდევნო სცენაში კი გამოჩნდა ერთი ბიჭი, ბავშვი ბრიუს ვეინი, რომელსაც ჯოკერი გაიძულებს გაღიმებას. როგორც გითხარით, ამ პერიოდში ვეინი ჯერ კიდევ პატარა ბიჭია. ჩვენ ყველამ ვიცით ბეტმენის წარსული, თუ როგორ დაეღუპა მას მშობლები. შეიძლება სწორედ ჯოკერმა აიღოს ეს პასუხისმგებლობა და დახოცოს ბრიუსის დედმამა. არტურის ჯოკერად გარდაქმნა ყველაზე რთული, მტკივნეული და კომპლექსური პროცესი იქნება. ერთ-ერთ სცენაში ჩვენ გესმის მისი სიტყვები, რომელიც ამბობს: მე მეგონა რომ ჩემი ცხოვრება ტრაგედია იყო, მაგრამ ახლა ვხვდები რომ ეს კომედია. სწორედ ამ ორ უკიდურესობაში ყოფნამ გააგიჟა და შეშალა ის ჭკუიდან. ზუსტად ეს არის ჯოკერი. ადამიანი ძალიან მძიმე, წარსულით და ბავშვობით. რეალურად საკუთარი ბავშვობა არტურისთვის გაურკვეველია. მას არ ახსოვს საკუთარი ბავშვობის ისტორია. სწორედ ამიტომაა რომ ჯოკერი ბნელი რაინდის ფილმში მისი წარსულის და ნაიარევების ორ განსხვავებულ ამბავს ყვება. ეს მისთვის ბურუსით არის მოცული და პასუხი თავადაც არ იცის, თუ ვინ არის და საიდან მოდის. ტრეილერის ბოლოს კი მხედავთ ჯოკერის სრულ ვიზუალს, თავისი სამოსით, გრიმით და ქცევებით. ხედავთ რომ აპარტამენტებში მიაბიჯებს ყვავილებით ხელში. შეიძლება ის მის სოფის მოსანახულებლად, ან სულაც დედამისის, ან შეიძლება უბრალოდ სარკაზმის და ირონიის გამომხატველი იყოს ეს ყვავილები მის ხელში. მოკლედ, მეგობრებო, სულ ეს იყო ჩემი მოხიბლა ჯოკერის პირველ ტრეილერთან დაკავშირებით. ფილმი არ იქნება DC სამყაროს ნაწილი, ანუ იმ სამყაროში, სადაც ხდება ჰოლოდის კაცის, სამართლიანობის ლიგის და აკვამენის მოვლენები. ფილმს კი ეკრანებზე მიმდინარე წლის 4 ოქტომბერს ვიხილავთ. მე კი ამით დაგემშვიდობებით, დროებით. Gotham has lost its way. What kind of coward would do something that cold-blooded? Someone who hides behind a mask. I used to think that my life was a tragedy. But now I realize it's a comedy. If you just